Radio Way, ჩვენი რადიო. ბანკის ხეობაში სათემო რადიომ მაუწყებლობა FM სიხშირეზე დაიწყო. Radio Way სიგნალი FM 101.1 ბანკის ხეობის 12-ე სოფელში. ბაწარას და ხადორის ხეობის ტერიტორიაზე ვრცელდება. Radios მოსმენა პირველად გახდა შესაძლებელი თუშეთის სოფელ ტბათანასკენ დაბინავებული მწყემსებისთვის და ასობით ტურისტისთვის, რომელიც ბანკისიდან თუშეთსა და ხევსურეთში გადადის. Radioში ამჯერად მხოლოდ მუსიკა ისმის, თუმცა სექტემბრიდან ეთერში საინფორმაციო და საავტორო გადაცემებიც გავა. ხშირად ჟურნალისტები სხვა მიზნებით შემოდიოდნენ და შეიძლება რაღაც ნეგატიური მიჩსაც კი უქმნიდნენ ხეობას გამომდინარე მწვავი საკითხების გაშუქებიდან, რაც რის გამოც ბევრი დადებითი და კარგი საკითხი რჩებოდა ყურადღების მიღმა. ამდენად პანკისის ზოგადი იმიჯი გარესამყაროს თვალში ნეგატიურად წარმოჩნდა. ჩვენი მიზანი არის ის, რომ რაც მთავარია, ადგილობრივი ახალგაზრდები იყვნენ ჩართულები, ეს უნდა იყოს სახლი ნებისმიერი ახალგაზრდის ჯანსაღის აზრის გახმოვანების, უნდა იყოს მათი თავშეყრის ადგილი და ნებისმიერი კარგი იდეის თუ საქმის, არამარტო კარგი იდეის, რამე პრობლემატიკის სამსჯელო ადგილი. გოში ვიყავით ბათანაზე და იქაც იჭერს და არაჩვეულებრივი გნობაა, როდესაც სადღაც მთაში გესმის რადიო ვეის სიგნალი. ძალიან დიდი ამბავია, ძალიან დიდი წარმატებაა თქვენი და მინდა გისურვოთ, რომ რაც შეიძლება მეტი ხალხი და მოხალისე მოეზიდოთ, იმიტომ რომ თქვენ ძალიან კარგად მუშაობთ. მინდა, რომ აი ეს თქვენი მუხტი, თქვენი ჟინი და თქვენი აღტკინება და თქვენი პროფესიონალიზმი რაც შეიძლება მეტ ადამიანს და ახალგაზრდას გადაწყდეს ამ ხეობაში. ძალიან სასიხარულოა, რომ რადიო ვეი არის უკვე ეთერში და მე დარწმუნებული ვარ, რომ ის ძალიან მნიშვნელოვან როლს შეიტანს ხეობის განვითარებაში. გამარჯობა, ეთერშია ბანკის სათემო რადიო ვეი. პირველი გადაცემა, რომელსაც ბანკის სათემო რადიოს გუნდი მოამზადებს, ჩემი უფლებებია. პროექტი საქართველოში ამერიკის შეერთებული შტატების საელჩომ დააფინანსა და მისი მიზანი ბანკის ხეობაში კანონის უზენაესობის ხელშეწყობაა. გადაცემის მომზადების გარდა ბანკის სათემო რადიოში იმუშავებს უფასო იურიდიული დახმარების სერვისი, რაც ნიშნავს იმას, რომ მოქალაქეებს შეეძლებათ მიიღონ უფასო იურიდიული კონსულტაცია და ასევე წარმომადგენლობა სასამართლოში ან სხვა საგამოძიებო ორგანოებში სისხლის სამოქალაქო ადმინისტრაციულ საკითხებზე. სათემო რადიოში ჟურნალისტური საქმიანობის გარდა მოხალისეების და სათემო აქტივისტების გადამზადებაზეც ზრუნავენ. პრეზიდენტის ადმინისტრაციის მხარდაჭერით მარტიდან ივლისის ჩათვლით სათემო რადიოს ბაზაზე სასწავლო ცენტრი ფუნქციონირებდა, სადაც სხვადასხვა მიმართულებით 200-მდე ახალგაზრდამ პრაქტიკული უნარჩვევები შეიძინა. კომპიუტერული პროგრამების და ბუღალტერიის კურსდამთავრებულებს სერტიფიკატები გადაეცათ. პროგრამულად განხორციელებული იყო ბუღალტური აღრიცხვა და ანგარიშგება საერთაშორისო სტანდარტით, ბასის მეთოდით. ასევე შეისწავლეს ორის ბუღალტერია, კომპიუტერის საბუღალტრო პროგრამა. ფიქრობ, რომ შეძლებენ უმრავლესობა 80% პროფესიით მუშაობას. ძალიან კარგი პროექტი განხორციელდა. მე ვასწავლიდი კომპიუტერულ კურსებს და დაახლოებით 30-ზე მეტმა ადამიანმა გაიარა ეს კურსები. სათემო რადიოს პრეზენტაციის პარალელურად ქართული და საერთაშორისო მედიის ჟურნალისტებს შესაძლებლობა მიეცათ ჯოყოლოს მეჩეთში მოესმინათ ტრადიციული რელიგიური საგალობელი. სახამოსკი ქართული და ვაინახური ფოლკლორის ფესტივალს დაესწრნენ, რომელიც კულტურისა და ძეგლთა დაცვის სამინისტროს მხარდაჭერით გაიმართა. ფესტივალზე ერთმანეთს ენაცვლებოდნენ ქისტი, ხევსური, ფშაველი, დუშელი და საქართველოს სხვა კუთხეებიდან მოწვეული შემსრულებლები. ფესტივალი ვაინახური სამზარეულოს გაცნობით დასრულდა. Thank you.
ძალიან საინტერესო და მნიშვნელოვანი. Ერთის მხრივ ეს არის სწორედ აი ფოლკლორული ტრადიციების ისევ და ისევ შენარჩუნება, პოპულარიზაცია, ხოლო მეორე მხრივ კი ალბათ ახალგაზრდობის ინტერესის გაღრმავება, ჩართულობა და სწორედ აი ამ ულამაზეს ადგილას აი მხადორში სწორედ აი ესეთი ფესტივალის ჩატარება ვფიქრობ რომ ახალგაზრდებისათვის კიდევ უფრო და უფრო დიდი სტიმულის მომცემი იქნება და მომავალშიც ალბათ საფუძველს უფრო ბევრ საინტერესო ინიციატივას ჩაუყარებს. Ძალიან მომეწონა, აღფრთოვანებული ვარ სხვათა შორის და ძალიან დიდი მადლობა მინდა გადაუხადო თვით ამ პროექტის ხელმძღვანელს, ვინც დააფინანსა, ვინც ორგანიზება გაუკეთა. Არ ვიცი რა, ემოციები არ შემიძლია ისე გამოვთქვა, როგორც ვარ ახლა. Და ყველაზე მთავარი რაც არის, რომ არ ტარდება და ამდენი ახალგაზრდა, ამდენი თავმოყრილი ნამდვილად ამ ბოლო დროს არც მინახია. Очень понравилось, очень довольны. Вот женщина с Казахстана, с Алматы. Нам очень нравится. Спасибо вам. Диди подлоба. Ძალიან მომეწონა ასეთი ღონისძიებები. Ну, საერთოდ არ ჩატარებულა და მოხარული ვარ, თუ კიდე ჩატარდება. Კარგია, თუ ესეთი ღონისძიებები ხშირად მოეწყობა პანკის ხეობაში, იმიტომ რომ ეს ფაქტიურად ახლოებს მთის ხალხს ერთმანეთთან და მთის კულტურას წინწევს და მთის კულტურის აღორძინებას და ფოლკლორის აღორძინებას ემსახურება. მივესალმები ესეთ ღონისძიებებს ყოველთვის. Ძალიან კარგი იყო. Ძალიან ამაღლებულ განწყობაზე ვარ დღევანდელი საღამო, რადგან ჩატარდა ძალიან ისეთი იშვიათი რამ პანკისის ხეობაში, ძალიან ლამაზი საღამო, ქისტების და ქართველების ერთობლივი კონცერტი, ფოლკლორის წარმოჩინება და მე ვისურვებდი რომ ამას საფუძველი ჩაეყაროს და ყოველი წლის ამ დღისით ამ რიცხვში ყოველ წელს ჩატარდეს აქ ხადორის ხეობაში ასეთი ფესტივალი.